მოგესალმებით, მე ვარ კატერინა და თქვენ მოხვდით არხზე, სადაც უამრავ საინტერესო ინფორმაციას გაიგებთ ხელნაკეთი ჩანთების შესახებ. ჩემმა გამომწერებმა უკვე იციან, რომ ჩემს არხზე უფასოდ შეუძლიათ ვიდეო გაკვეთილების ნახვა. ამ ვიდეო გაკვეთილში კი აი ეს შვენიერი ჩანთა დაგიმზადეთ და თან დეტალურად გასწავლით, როგორ დაამზადოთ ასეთი სილამაზე. ჩანთის დასამზადებლად დაგჭირდებათ 0.5 ან 0.6 მმ ზომის მყარი ძუა, 8 ან 10 მმ ზომის მაყვალი და 8 მმ ზომის მარგალიტი. ვიდეო გაკვეთილის პირველ ნაწილში უკვე ვისწავლეთ ჩანთის დამზადება. ახლა კი ერთად დავამზადოთ ჩანთის სახელური და ბურთულები. ჩანთის გვერდზე სიმეტრიულად გადაზომეთ ის მონაკვეთი, სადაც ჩანთის ხელი უნდა დაამაგროთ. შემდეგ კი დაიწყეთ ჩანთის სახელურის გზოვა. ამ ვიდეოში გასწავლით ჩემ სტილს, მე როგორ ვუკეთებ ჩანთას სახელურს. როგორც ვიცით, ჩანთის სახელურის დასამზადებლად 4 თვალია საჭირო, მაგრამ მხოლოდ 1 თვალი გვაქვს. ახლა კი ჩვენით უნდა შევქმნათ, ანუ დავამატოთ 3 თვალი, რათა მთლიანობაში 4 თვალი გამოგვივიდეს. გაატარეთ ძუა თქვენთვის სასურველ თვალში, მარჯვენა ძუას კი 3 თვალი დაუმატეთ და შეკარეთ. ახლა ქვედა ძუას დაუმატეთ მაყვალი, ზედა ძუასაც 1 მაყვალი დაუმატეთ და მარგალიტის თვალით შეკარეთ. ასე გავაკეთეთ მეორე თვალი. მესამე თვალის ზუსტად ანალოგიურად გააკეთეთ. ზედა ძუას დაუმატეთ 1 მაყვლის თვალი, ქვედა ძუასაც და მარგალიტის თვალით შეკარეთ. ხელი რომ მოვგზავნოთ 4 თვალი უნდა იყოს, ამიტომ ჩანთაზე ჩვენ მხოლოდ 1 თვალი გვქონდა და 3 თვალი დავუმატეთ. ბოლო თვალის გასაკეთებლად ქვედა ძუას დავუმატეთ 1 მაყვალი, შემდეგ გაატარეთ ძუა გვერდით მდგომ მარგალიტში და ორთავე ძუა შეკარით 1 მაყვლის თვლით. შემდეგ კი სტანდარტულად გააგრძელეთ გზოვა. ამ 4 თვალზე მოგზოვეთ იმ რაოდენობის რიგი, რა ზომის ხელიც გინდათ რომ გამოგივიდეთ. ჩემმა გამომწერებმა უკვე იციან, როგორ გააკეთონ სტანდარტული ხელი და როგორ შეკრან ხელის ორთავე ნაწილი. თუ თქვენ ჩემი ახალი მაყურებელი ხართ, ამ მონაკვეთის ნახვა მარგალიტის ჩანთის ვიდეო გაკვეთილში შეგიძლიათ. ამ ჩანთას უმეტესად ქისა მოყვება, ქისის გასალამაზებლად კი ბოლოებში ბურთულებს უკეთებენ. მოდით ერთად დავამზადოთ ჩვენი ქისისთვის პატარა ბურთები. ბურთების დასამზადებლად კი 0.5 მმ ზომის ძუა და მარგალიტის თვლები დაგჭირდებათ. ბურთების დამზადებისას არ დაგავიწყდეთ მთავარი პრინციპი. თითოეული თვალი ამ შემთხვევაში 5 მარგალიტისგან შედგება. პირველი თვალის გასაკეთებლად აიღეთ 5 მარგალიტი და მეხუთე მარგალიტში გაატარეთ ორთავე ძუა. შემდეგ კი მარცხენა ძუას დაუმატეთ 4 მარგალიტი და მეოთხე მარგალიტში შეკარეთ ორთავე ძუა. ქვედა ძუა გაატარეთ გვერდით მდგომ მძივში, ზედა ძუას კი 3 მძივი დაუმატეთ და შეკარით თვალი. სწორედ ამ პრინციპით წრიულად უნდა გააგრძელოთ ბურთის გზოვა. მეორე რიგის დაწყებისას ძუა გაატარეთ გვერდით მდგომ თვალში და ახლა მარცხენა ძუას 3 მძივი დაუმატეთ. თუ მოგწონთ მსგავსი ვრცელი ვიდეო გაკვეთილები, არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა.
თქვენი თითოეული მოწონება და კომენტარი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ახლა ქვედა ძუა გაატარეთ გვერდით მდგომ 2 მძივში, ზედა ძუას კი 2 მძივი დაუმატეთ. არ დაგავიწყდეთ მთავარი პრინციპი. თითოეული თვალი 5 მძივისგან შედგება. სწორედ ამ პრინციპით უნდა გააგრძელოთ მთელი რიგის ქსოვა. ბოლო თვალის შეკვრისას კი ძუა გაატარეთ გვერდით მდგომ 3 მძივში და შემდეგ ბოლო მეხუთე თვალი დაუმატეთ. ასე დასრულდა ჩვენი ბურთულაც. ძუის ორთავე ნაწილი კი ბურთულას კედლებში კარგად ჩაამაგრეთ. როცა ორთავე ბურთულას მოგსოვთ, შემდეგ თქვენი სურვილის მიხედვით დაუმაგრეთ ქისას ეს პატარა ბურთულები. მე ხშირად ყაისნახსაც ვიყენებ. საბოლოოდ კი აი ასეთი ლამაზი ნამუშევარი გამოგვივიდა. თუ გამოიყენეთ ჩემი ვიდეო გაკვეთილი, აუცილებლად გამიზიარეთ თქვენი დამზადებული ჩანთის ფოტოები. ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და სტიმულის მომცემია. არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა, მე კი მომავალ ვიდეო გაკვეთილამდე გემშვიდობებით.